რომელიმე. აი იმას, ტომი, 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 ტომი. თუ გინდა ორჯერ გავნაწილდეთ სამი-სამად და სხვადასხვა მხრიდან შევიდეთ, მაინც ხუთნი არიან. დიდი ალბათობით ლიანდაგებზე იქნებიან რა. ხო, ლიანდაგების მხარეს მოუაროთ. ხო, მაქით კი ბაზარი არა, მაგრამ მაშინ ისე უნდა გავიდეთ, რომ არ შეგვამჩნიონ. ვაფშე შეგამჩნიე, ზოგი აქ ხიდიდან გადავა. ვაფშე. არა, ჯერ წუთი, ერთი წუთი გვაქვს დრო კაცო. აგიხსნით ბიჭო, პირდაპირ შედით ზონა გაქვთ, გესვიან არ კაცებს. ჩუმად. აი ეგერ არ, ეგერ არ, ლიანდაგებთან არის ბები. ლიანდაგების მხარეს არიან. მესრიან, მესრიან, გარეთ მესრიან, ზონის გარეთ მესრიან, ვიდეოც მაქვს. მეც რა. ცოტა თქვენ ჩათვალეთ, წაგებული გაქვთ კაი, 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 ლიანდაგების მხარეს განმოვიდით. მაგათ შევჭამთ ახლა უყურე. ზონის გარეთ რატომ მესრიან ძმა? აუ, წინ დამიდექი ბიჭო. თავში გავარტყვი ჩემ. შეხედე ძმა, ზონის გარეთ. კაი, არა, არა. კაი, კაი, კაი. საბექს ერთ მეგარის აი მე ძალიან ლოუა ეგ. მაინც რომ ძალიან ბევრი მოხდა. ძალიან ბევრი მოხდა რაღაც. აი არის ხო? არ ქონდა ნახევარი HP-ც არ მყავი ზონაში რო შევედი ძმა. კარგი ხართ ემო? მე ვერ ერთი ვარ და მე მგონი კი იქით არის აუ ბიჭო სულ.